ძალიან საინტერესო და შემიძლია ვთქვა უნიკალური მიმართულება პროგრამა ჰატერმანის. ძალიან ხშირად არის მომართვა შეკითხვებით. ორჯერ ორსულობის პერიოდში მქონდა წონის მატება. ვგეგმავთ მესამე ორსულობას. რამდენად არის შესაძლებელი დახმარება ჰატერმანის პროგრამით, რომ მე წონა არ მოვიმატო? აბსოლუტურად. ჩემი წილი პასუხისმგებლობით და ჰატერმანის პროგრამის პასუხისმგებლობით გაძლევთ პირობას, რასაკვირველია, თქვენი წილი პასუხისმგებლობის ჩადებით, თქვენი დიდი სურვილით, თქვენ ორსულობას გაივლით მხოლოდ და მხოლოდ ნაყოფისა და სანაყოფე წყლების მატების ხარჯზე, წონის მატების ხარჯზე, რაც მშობიარობის შემდეგ მომენტალურად ჩადგება სათანადო დონეზე და ჩადგება ყველაფერი წყობრში. გისურვებთ ბედნიერ ორსულობას, ჰატერმანი თქვენს გვერდით არის.